ასაკფიანი 7 წლის ვსწავლობ მესამე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ხატვა. ხატვაზე აზავდივარ ჩემი სწავლა. ხატვა რომ დავიწყე ვიყავი 4 წლის. ჩემი საყვარელი ფერია იასამისფერი. არ მეყვარს ყავისფერი. გოგონასთან ხატვა. გაზაფხული ზაფხული შემოდგომა ზამთრის ხატვა ვიცი. სახლის და ყვავილის და გულის და ხატვაც ვიცი. ხეს და ხატვაც ვიცი. თემთვის ძნელი და სახატი არის სკამის და ხატვა. ახლა მაქვს 62 ნახატი დახატული. ზოგ ნახატს ვინახავ, ზოგს არა. ჩემს გარდა სახლში კიდე ხატავ შემი და, მაგრამ მე უფრო კარგად ვხატავ. მეორე და პატარა არის და რაღაცებს ჭაპნის. ჩვენ ვართ 3 და კიდე გვინდა გვყავდეს 1 ძმა. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი დაიკოები, დედა და мама. მომიკო არის თბილი. საყვარელი, კარგი მომიკოა. ბევრს მუშაობ და ხანდახან ვითამაშება საღამოს. დედიკო არის ლამაზი, ჭკვიანი და საყვარელი. ალაგებს სახლს და გემრიელ საჭმელებს აკეთებს. ჩემი საყვარელი საჭმელია შემწვარი კარტოფილი და პიცა. მე ვარ ჭკვიანი, ლამაზი და საყვარელი. მე ვარ ლამაზი და პრანჭია. სახლში საჭმელებს ხანდახან ვაკეთებ. ვიცი კვერცხის შეწვა და ჩაის გაკეთება. ახლა მინდა ვიყო 12 წლის, რომ იმიტომ რომ 12-ის რო გავხტები ოქროს დაბადების თემა. ძალიან მეყვარს საჩუქრები და მინდა მაჩუქონ პლანშეტი. ჩემი საყვარელი თამაშია ტოკა-ბოკა, რობლოქსი და მეტი არაფერი და საბუე. ჩემს საყვარელ თუჯინას ქვია ანანო. ხანდახან თამაშობ დედაშვილობანას და მიჯერებს. ჩემი სკოლა მომწონს, იმიტომ რომ ყავს კარგი მასწავლებელი, გვასწავლის კარგად. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი და ჩემი საყვარელი მასწავლებელია როზა გლონდი. რო გავიდები, მინდა გავხტე გოგო პოლიციელი. წელს გადავწყვიტე და ალბათ გავხტები კიდე. ჩემ შვილებს დავარქმევდი, გოგოს დავარქმევდი მარის, ბიჭს დავარქმევდი სანდროს. ცოტათ იმეყვარს წიგნების კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია პეპი გრძელწინდა. ასევე მეყვარს ფილმების ყურება. ჩემი საყვარელი მსახიობია ტომ ჰოლანდი. ცოტათ იმიფიქრია მსახიობაზე. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გავაჩენდი პლანშეტს. ბევრი ფული რომ მქონდეს, ვიყიდდი შოკოლადებს. ძალიან მეყვარს შოკოლადი, განსაკუთრებით სნიკერსი. შემიძლია შევჭამო 20 ცალი სნიკერსი. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი ზღვაზე. ბედნიერება არის კარგად რომ ვარ და რომ მიხარია. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. ბათუმის გარდა რომელ ქალაქში ვიცხოვრებდი? მე ვიცხოვრებდი თბილისში. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. დედამიწა მგვალი რო არ იყოს, როგორი იქნებოდა? ჩემი აზრით იქნებოდა 4 კუთხედი. ჩემ ტოლ ბავშვებს უსურვებ ჯანმრთელობას და მეტ არაფერს. საქართველო იმიტომ მიყვარს, რომ ლამაზია და კარგი ხალხი ცხოვრობს. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი.